თქვენ ამდულად არ მეგონა თუ ამდენ ბავშვს მოვინიშნავდი მე უკვე შეკრებისთვის მოიხსენებათ შეკრების სექტემბრის დასაწყისში ჩვენ უკვე შეკრებას ვაპირებთ აი ამ 8 გუნდიდან მართლაც შვენიერი ბიჭები აღმოვაჩინეთ ყველას ველაპარაკე და ყველა ძალიან სიხარულით ხვდება იმას რომ მოხვდებიან 13 წამდე ნაკრებში და რაც თავარია ეს ყველაფერი უნდა გავაგზავნოთ ჩვენ იმიტომ რომ ახლა ერთი ტურნირით ნამდვილად ვერ მივახცევთ იმას რაც ჩვენ გვინდა და რაც თავარია ჩვენი მხრიდან ყველანაირი ხელშეწყობა იქნება ფედერაცია რაც ვერჩი უდგას ამ ყველაფერს პროექტები გვაქვს იმიტომ რომ ეს ბავშვები ჩვენ აუცილებლად უნდა ვიპოვოთ. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი არის ეს ამ ტურნირში მონაწილეობა რომ მივიღეთ ჩემთვის და ყოველი მონაწილისთვის არის ეს მნიშვნელოვანი და ის ნაკლებში აიყვანოს ყველა წარმატებას უსრულებ და ძალიან კაი ტურნირი ჩაატარეს 19-ისთვის და მომავალში ჩვენ საქართველოს ნაკლები ვასახელებთ ჩვენ საქართველოს.